თავისუფლება ისე არ მოდის. თავისუფლ. აუ, ეს სიმღერა მეკვეტა დილიდან. რა არის მერე მაგაში ცუდი კაცო, ქართული სიმღერაა. აბა ის იყო მამა ფლექსიო თუ რას მღეროდა ბავშვი ერთი კვირა. რა გინდა მე ეგეც ქართული სიმღერაა. აუ ხო იცი მაგაზე იღებდა ჩემი კლასელი ვიდეოს ქუჩაში. წეკვავდა და მანქანამ დაარტყა მაგ დროს. ეგ ვიდეო ვერ გაუვარდა, მაგრამ ვიღაცამ გადაუღო ვიდეო სასწრაფოს მანქანით რო გადაყავთ საავადმყოფოში. მაგას ქონდა 18 წესი ლაიქი. გამოწერეს უკვე ფეხი აქ მარტო მოტეხილი. დედა რა იყო კაცო. ომარიკო. აბა თუ გაიგოს ეხლა. ომარიკო! აუ რა გინდა? რა გინდას მოგწე მე შენ? წესიერი პასუხები იცოდე გაგაფრთხილე მე შენ. ის საქართველოს დროშა რომ აქ მომიძებნე სად წავიღე? რომელი დიდი? ხო, ზურგზე რომ აქვს ხომ შემოხვეული კაცო. თუ ისეთი კაია, ქარი კი აღარ მიბერავს ხო. აუ ეგ დროშა დაკეცილი გედო სადღაც, მაგრამ აღარ მახსოვს სად. აუ 28-ში აქციაა, ხო უეჯველინა წამოვიდე მანდ. პარასკევია და შაბათსაც ვისვენებ, ძალიან კაი. აუ ერთი წელი გავიდა უკვე ღადაობ სალღოლ ხალხს. აბა აქ ჯერა გამოვა მერე ვიღაცა და იტყვის რომ მე ვარ ერის მამაო. დაუკვირდი ვინც ამ პროტესტს უღალატა და ყველა არის დღეს ჩარეცხილი. ხო, ის იყო ხაზარაძე იყო და რა ვიცი როდის ვნახე ბოლოს ტელევიზიაში პროცენტის ნიშანს გავდა. ის ხარია და სად არის იქ გაქცეული ტოლვილად. მაგაზე ამბობდნენ ისე რომ რა ვიცი მოხუცულისო გერმანიაში და რა თუ აი ხა ეგ ნეტა მართალი. და სააკაშვილი რის გამო ჩაირიცხა ტოქსიკურ ყოფილს რო გავს. ყურადღება რომ აკლდება მარტო მაშინ ახსენდები. საქართველოს სჭირდება ახალი დემოკრატიული პროცესები და ახალი დემოკრატიული ძალები. და ეგეთებს ვხედავ უკვე ამბობთ რომ ძალიან გამოიკვეთენ და ძალიან მიხარია ეგ. 28 აქციაც არის მაგ დემოკრატიული პარტიების ზუსტად. ხო და წავალ და დავდგები კაცო, მე პოლიტიკოსების გვერდზე დგომა კი არ მეთაკილება ვერ გავიგებ. რო ამბობდნენ სად არის ახალი ძალებიო, გამოჩნდა აგერ ახალი ძალები, გამოდიო და დაუდეგი გვერდზე. დე ვიპოვე ეს დროშა მაგითის გადასაფარებლებთან ერთად გედო. ვაიმე მაგათ ერთად გავაუთოვე იმ დღეს და მანდ ჩამიდია, მომიტანე დამიდე აქ. აი ნახე როგორ არის გაუთოვებული.